from Brazil. Happy birthday, Oscar. Wish you all the best. Gyota, dava de bistres. Gotik. Gyota. Didi bici guys. Bedniari jamtelit, anmtelit. Su gapt in a bullet while I can't understand. Very gemoxaurus that. Davide. Хоть როგორი გულით გისურვებ. ძალიან მიყვარხარ და გისურვებ, რომ ამ წელს უფრო მეტჯერ გენახე. უფრო მეტი პოზიტივი მიგვიღოს ერთმანეთისგან. Handmade. არ გამომიგდა. Კიოტო, კიდევ ერთხელ ბედნიერი ჯამრთელი ყოფილიყავი ბატუკელო. Და მინდა რომ ფრაუტა ყველაფერს დავკეცოს გისურვებ მართლა და იმედია ძალიან კარგად გაერთობი დღეს და საერთოდ ტონუში გეყოლება ხალხი მთელი ცხოვრე. ძალიან მიყვარხარ კიდევ ერთხელ ნინოს, ანას და ბატუკელას ძალიან გიყვარხარ ყველას. კოცნით ბევრს. დაკა.